Regionul Mautre Botasar, Toxeli Sertus, Informatia Ozrunul, Opistui Srogori, unde ai posat ghilobrivi, televizie, bisertobrivi, mușau, bistirita de principii, vida standardi, da sa vlica cartulos Mautre Bota Training Spectrum. Საქართველოს სასკოლო ოლიმპიადა ხელბურთში პირველობით გრძელდება შეჯიბრი, რომლითაც ორგანიზატორები სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციისთვის ზრუნვას იწყებენ. Regionul მაუწყებელთა საერთო ქსელის საერთო საინფორმაციო უზრუნველყოფისთვის დასავლეთ საქართველოს 6 ადგილობრივი ტელევიზიის წარმომადგენელთა მიერ გამართულ ტრენინგში შეპესე ინფორმკავშირი ტელევიზია არგუს დირექტორი, ჟურნალისტები და ოპერატორები ციღებდნენ მონაწილეობას. Რასაკითხებზე მსჯელობდნენ ადგილობრივი მაუწყებლები და როგორი უნდა იყოს მათი ერთობლივი მუშაობის ძირითადი პრინციპები და სტანდარტი, რათა ის კიდევ უფრო ახლობელი მედია გახდეს საზოგადოებისთვის. Დეტალები სამტრედიის ტელეკომპანია ზარის მიერ მომზადებულ სიუჟეტში, რომელიც აღნიშნული ტრენინგის მასპინძელი იყო. ჩვენი საქმე, რომელსაც ვაკეთებთ, სამი ძირითადი ნაწილისგან შედგება, ყველა მიცით. ეს არის ტექნიკა, კონტენტი და გაფიქვა. პრინციპში ეს სხვა ბიზნესისგან არანაირად არ არის განსხვავებული და ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც არ უნდა ვიყოთ, ნებისმიერი საწარმო, რომელიც არ უნდა ვიყოთ, აი ამ სამი ნაწილისგან შედგება. მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ წარმოდგენილი კომპანიების უმრავლესობის კონტენტი ნაციონალური მაუწყებლების, ანუ ჩვენი ძირითადი კონკურენტების კონტენტთან ახლოსაც ვერ მოვა. 20 იანვარს სამტრედიაში ტელეკომპანია ზარის ბაზაზე საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის ეგიდით დასავლეთ საქართველოს რეგიონული ტელევიზიების ჟურნალისტები შეიკრიბნენ. შეხვედრის მთავარი მიზანი რეგიონულ მაუწყებელთა საერთო ქსელის შექმნა და საქართველოს მასშტაბით საინფორმაციო გამოშვების მომზადება იყო. ასევე ცალკეულ ტელეკომპანიებში კერძოდ საინფორმაციო სფეროში არსებული სიტუაციების გაანალიზება. მთავარი და საინტერესო არის თვითონ თემში, თვითონ საზოგადოებაში რა ხდება. რა ხდება კონკრეტულ ქუჩაზე, რა ხდება სოფელში, კონკრეტულ ორღობეში. ერთ ადამიანს რა სოციალური პრობლემები აქვს, როგორ უკავშირდება მეორე ადამიანს. მერე ამათ რა კომუნიკაცია აქვს ხელისუფლებასთან, ხელისუფლება რას პასუხობს და კმაყოფილი არიან თუ არა ხელისუფლება და საზოგადოება და კონკრეტული თემი ერთმანეთთან ურთიერთობით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შეკრებამ ერთგვარი ტრენინგის სახე მიიღო. შეხვედრის მონაწილეებმა პროფესიულ საქმიანობაში მიღებული გამოცდილებები ერთმანეთს გაუზიარეს. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი უნარი, რომ იმის ალტერნატივა დავდოთ, რა არის სიმამდვილე, მაგრამ არის ორგიც უნდა კონდეს, რომ ჩვენ ამას ნამდვილად სიმართლეს ვაკეთებთ, გამიგედა, რომ შემოგვედაონ, ამითაც უნდა გავმართეთ, გამიგედა. ეს შეკვლის ჩვენ კონტექსტს, ეს შეკვლის ჩვენ სიძლიერეს, ეს შეკვლის იმას. მე ძალიან რამაზი. მე მაგალითად ვიტყოდი პირველ იმას. თქვენ ერთმანეთში კომუნიკაციების ჩამოყალიბების სიტუაციას. მე ვიტყოდი მაგალითად ერთი გვერდი თვითონ თქვენი ჟურნალისტების და პროდიუსერებისთვის დახურული ცალკე უნდა იყოს. მე თუ რა ჩავხედე დირექტორმა, გამიგეთ რა მინდა, რომ ვიცხოთ. ახლა მოგვიდა დამოუკიდებლობა. უფრო მეტად გვიჭირს ინფორმაციის მოძიება ადგილს. ეს ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ ამბავი, ეს გვიჭირს ჩვენ. და ამასთან ერთად მე მგონი ეს მარტო ჩვენი პრობლემა არ არის, ხშირად ვაწყდებით იმ პრობლემას, აი ვთქვათ დღეს რაზე ვიმუშაო, ანუ საინფორმაციო მოტივაცია და ამასთან ერთად კიდე ერთი სიუჟეტი ვერა აწყობ საინფორმაციო სკვასი არა, გჭირდება უფრო აქ რესურსებიც არის, შეიძლება არც იმდენი ჯგუფი გყავს, რომ ვთქვათ ამ აქვე და ყველა მოვლენა, რომელიც ხდება ან არ ხდება და ჩვენ გაქვს ინფორმაცია, იმის გარშემო
იმუშავე. შეიძლება მოვლენა მოხდეს პარასკევს და ორშაბათს საღამოს, იმის გამო რომ შაბათ-კვირას უკვე ისეთი აღარ მუშაობდა კომპანია. მე მიჩნდება კითხვა, ვის აინტერესებს უკვე ეს? კი, ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში არ დასულა. და როგორ მიაწოდეთ კიდე, მე ვფიქრობ, რომ აქაც არის რეგიონებს მასის პრობლემა არ აქვს, იმენად რამდენადაც ჩვენ რამბებიც რეგიონებში ხდება, ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში არ ხდება ცენტრალურ ტელევიზიებში. სამბები არ ხდება და ჩვენ მაინც ჩვენი მაყურებელი ყავს და იმას მაინც უსმენს თუნდაც ერთი კვირის შემდეგ. სოციალური მედია დღეს ისეთი განვითარების ტემპებს იღებს, რომ ძნელია აუწყოფეთი, მაგრამ არის გამოცდილება საერთაშორისო, ამიტომ რაღაც ნაწილში აი ეს გაერთიანება იმაში და ძგვიშველის, როგორც ბრძანა რომ თამამ სიუჟეტებს ვაწოდებდით, რომ ერთიანი პროდიუსერით გაკეთებული სიუჟეტების სიმკვეთრე უფრო ადვილად გადაგვატანინებს ურთიერთობებს, ვიდრე ის, რომ დამოუკიდებლად აქ ვიწრო წრეში ყველა ვერიდებით ჩვენ ამ ნაბიჯების გადადგმას. სემინარში აქტიურად მონაწილეობდნენ ჭიათურიდან ტელეკომპანია იმერვიზიის დირექტორი რამაზ გამეზარდაშვილი, ჟურნალისტები ინგა ჯაჯანიძე, ნინო იეობაშვილი, ოპერატორი რამაზ მაჭავარიანი, ზესტაბუნიდან შუპოსო ინფონ კავშირის ტელეკომპანია არგოს დირექტორი მარინა ჯუღელი, ჟურნალისტები ვერა ჩუბინიძე, თამარ ზაალიშვილი, ოპერატორი ირაკლი დათაშვილი, ტელეკომპანია ეგრისის დირექტორი მერაბ ჩიქობავა, ჟურნალისტი მარინე შონია, ჩხოროწყუდან ტელეკომპანია კოლხეთი 89-ს ჟურნალისტი ათია გულორდავა და წალენჯიხიდან ტელეკომპანია ჯიხა ჟურნალისტი მარიამ შეროზია. დღეს თამარობა 31 იანვარს ქართული ეკლესია წმინდანად შერაცხული მეფის თამარის გარდაცვალების დღეს აღნიშნავს. ისტორიკოსები მას ახასიათებენ თავმდაბალ, გულმოწყალე, ტკბილად მოსაუბრედ. იგი იყო თავისი ხალხის და ქვეყნის პატრონი, უმდიდრესი ხელმწიფე, რომელიც თავად მოკრძალებული ცხოვრებით ცხოვრობდა. თამარის გამეფების წელსვე სახელმწიფო საკითხებთან დაკავშირებით დაპირისპირება გაჩნდა, მაგრამ სიბრძნით სწორუპოვარმა მეფემ გონიერება გამოიჩინა და მოახერხა წინააღმდეგეს მის წინაშე მუხლი მოეყარა. გარდა სახელმწიფო საქმეების მოწესრიგებისა იგი გახლდათ სამაგალითო ქრისტიანი. მეფე თამარი ცნობილია როგორც მოწყალე მმართველი, რომელიც ხალხისთვის აურაცხელ საბოძვარს სცემდა. მისი მეფობის პერიოდში შენდებოდა ტაძრები, ციხესიმაგრეები, ხიდები. ცნობილია თამარის ციხე, თამარის ხიდი, თამარის ხატი, თამარის ეკლესია. ამ დრომდე თამარის 4 პორტრეტია შემორჩენილი: ბეთანიის ტაძარში, ბერთუბნის ეკლესიაში, ვარძიასა და ყინწვისის ტაძარში. საქართველოში თამარობას ორჯელზე იმობენ: 14 მაისს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა მეფის ხსენების დღეს აღნიშნავს. საქართველოს სასკოლო სპორტული ოლიმპიადა გრძელდება დღეს მიხეილ სალაძის სახელობის სპორტულ გამაჯანსაღებელ ცენტრში. ხელბურთის ტურნირის ფინალური მატჩები ჩატარდა. ერთმანეთს გოგონათა და ვაჟთა გუნდები დაუპირისპირდნენ, რომლებიც 2002-2004 წლებში დაბადებული 7 სპორტსმენისგან იყო დაკომპლექტებული. ფინალურ ორთაბრძოლაში მე-6 და მე-4 საჯარო სკოლის ვაჟთა და მესამე და მე-6 საჯარო სკოლის გოგონათა კოლექტივები შეხვდნენ. ზესტაბონის რაიონში მიმდინარეობს სასკოლო ოლიმპიადა ხელბურთში. მონაწილეობს 6 გუნდი. აქედან ფინალში გავიდა ვაჟებში მე-4 და მე-6 საშუალო სკოლის გუნდები, ხოლო გოგონებში გავიდა მესამე და მე-6 საშუალო სკოლის გუნდები. ძალიან განცდებში ვარ, ძალიან მიხარია დღევანდელი შეჯიბრი. ვიძაბებით, გვინდა ძალიან გამარჯობა და გვინდა წასვლა რეგიონალურ ჩემპიონატზე. ყველანაირად ვეცდებით, რომ დავიხარჯოთ და მესამე სკოლას მოუტანოთ წარმატება. ანუ მე ვარ მე-6 სკოლის მოთამაშე. გავედით ფინალში და შემართებით თამაშებ და ვცდილობთ, რომ მოვიგოთ. თავარი მსაჯი იმეც გამოთქვავს, რომ ხელბურთის ტურნირი ტრადიციად იქცება, რაც ხელს შეუწყობს მუნიციპალიტეტში სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციას. დავით გოგბერაშვილმა ხელბურთის დადებით მახასიათებლებზეც გააკეთა აქცენტი და ახალგაზრდებს სპორტის ამ სახეობით დაინტერესებისაკენ მოუწოდა. მინდა აღვნიშნო, რომ ხელბურთი ეს არის ისეთი სპორტის სახეობა, კარგი ხელბურთელი პარალელურად არის კარგი კალათბურთელი, კარგი ძლევოსანი, კარგი თანმოვარჯიშე, კარგი რაგბისტი. ასე რომ მიმართავს ზესტაფონის მოსახლეობას, ჩვენ თანაქალაქელებს, მშობლებს, ბაბუებს, ბებიებს, მოიყვანონ თავიანთი შვილები. მოიყვანონ ჩვენთან სპორტის სასახლეში, სადაც შექმნილია ყველა პირობა აი ამ სპორტის სახეობის განვითარებისათვის.
Ხელბურთს ზესტაფონში საკმაოდ მდიდარი ტრადიციები აქვს. ძველი თაობი სპორტსმენებმა დღეს ცნობილი ზესტაფონელი ხელბურთელებიც გაიხსენეს, რომლებმაც ჩვენი ქალაქის სახელი ქვეყნის ფარგლებ გარეთ გაიტანეს. საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ვაშე საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ტარდებოდა. თბილისის ბურევესტნიკის შემადგენლობაში თამაშობდა ღვატმოსილი პიროვნება ჯემალი ზაქარიაძე, რომელიც გარდაცვლილი არის. ასევე წარმატებული სპორტსმენი გახლდათ ელდარი თაუბერიძე, იყო ასეთი პიროვნება, რომელსაც ხელბურთის სპეციალისტი იყო. უფრო შორს რო წავიდოთ, ახლა გეტყვით, რომ ნინა ლობოვა არის ასეთი პიროვნება, რომელიც ამჟამად ივანო ფრანკოვსკში, უკრაინის ქალაქი არის, ცხოვრობს იქ. პირველი 6 წლიანი განათლება მიიღო რუსულ სკოლაში, ეგრეთ წოდებულ მეოთხე სკოლაში, რუსულ სკოლაში. ნინა ლობოვა ესეთი პიროვნება, რომელმაც 1976 წელს მონრეალში აიღო ოლიმპიური ჩემპიონის ტიტული და 1982 წელს კი მსოფლიო ჩემპიონის ტიტული საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში. მე მგონი სტამბერტავი ტიტულებია და სასიხარულო, რომ ეს არის ზესტაფონის გაზრდილი და დაბადებული ახალგაზრდა. ხელბურთის პირველობაზე გამარჯვება მე-6 და მე-3 საჯარო სკოლის გუნდებმა მოიპოვეს. ზესტაფონის ღირსებას რეგიონულ შეჯიბრებაზე სწორედ გამარჯვებული ტიტულის მქონე სკოლის გუნდები დაიცავენ.